الحمد لله، الصلاة والسلام على رسول الله. Bugün salmı bitkileş, uzun eski Allah'ın rahmeti, misit kalıba, misin parveluba, armak klibodet. Pes, robot çedat, şu an egeniden arzavi git kalk. Ukro, mokle savubari mekneba. Asevet pentu gekneba çekit kwebi, შეგვიძლიათ იმ საკითხებზეც ვიმსჯელოთ. მე მინდა დღეს განვიხილო ჯამაათით ლოცვაზე დაგვიანებული მიმსვლელის საკითხი. როდესაც ადამიანი დაგვიანებით უერთდება ჯემაათს, ფარდ ნამაზებზე, როგორ უნდა მოიქცეს მან? შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ზანებს, რომ როდესაც დაგვიანებით მიხვალთ ნამაზზე, სადაც მიუსწრებთ, იქედან შეუერთდით. სადაც მიუსწრებთ, იქედან შეუერთდით, ეს ნიშნავს, რომ ჯამაათი რამ მდგომარეობაში არ უნდა იყოს. ჩვენ იქ ალლაჰუ ეკბერ თაკბირს ავიღებ, რუკუზე არ რუკუზე, რუკუს გავაკეთებ და იქიდან განვაგრძავთ ნამაზს, სეჯდეზე არიან, სეჯდეს გავაკეთებ და იქიდან განვაგრძავთ ნამაზს. თუ კი ჩვენ მიუსწარეთ რუკუზე, ან რუკუზე წასვლამდე, მაშინ ჩვენ ის მუხლი გვეთლება ნალოზე. რუკუზე მისწრება რას ნიშნავს? რუკუზე ჩვენ სულ ცოტა სამჯერ ამბობთ სუბჰანე რაბიელ აზიმ, უზენაესი ალლაჰი ყოვლად უნაკლოა. სამჯერ ამას ვამბობთ ზოგადად, შესაძლებელია უფრო მეტჯერ თქმაც. ლოს ვინ შემოუერთდა ჯამაათს იმან რუკუზე ერთჯერ სუბჰანე რაბიელ აზიმ თქმა რომ მოასწრას, ეს იმას ნიშნავს, რომ მან რუკუზე მიუსრო. რუკუზე მიუსრო წელში მოიხარა, მაგრამ ამის თქმა ვერ მოასწრა, ჯამაათი ფეხზე წამოდგა, წელში გაიშალა. ეს უკვე რუკუზე მისწრებულად არ ითვლება. თუ კი რუკუზე უსწრებთ, ესე იგი ეს მუხლი გვეთლება. თუ კი რუკუის შევედით მეჩეთში ან სხვაგან სადმე, მუსლიმები ერთად დამდგარან და ასრულებენ ფარზ ნამაზს. ჩვენ მიუსწარით, უკვე რუკუი ნალოცია შესრულებული აქვთ და წასული არიან სეჯდეზე. მე ეს სეჯდე მაინც, ეს მუხლი მაინც აღარ მეთვლება, რა თმინდა, ზედმეტად სეჯდეზე წავიდე, დავდგები, დაველოდები, წელში რომ გაიმართებიან, გაიშლებიან, შემდგომ ავიღებთ ეკბირს, ალლაჰუ ეკბერ და იქიდან გავაგრძელებ. ეს შეხედულება შეცდომა არის, რადგანაც შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ზანებს, სადაც მიუსწრებთ, იქ შეუერთდით. ასევე შუამავალმა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ აკრძალა, თქვათ, მეჩეთის კარში შემოვიდა კაცი, ნახა რომ უკვე ლოცვა დაწყებულია, მიუსწრა რუკუზე და სირბილით გარბი, შეიძლება მეჩეთი დიდი იყოს და არიდან იმ წკრივამდე, სადაც ლოცველები დგას, შეიძლება იქამდე იყოს 20-30 მეტრი მანძილი და სირბილით რომ გაიქცეს, რომ მიუსწრას. შუამავალმა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამმა ეს აკრძალა. მშვიდად მიდით და მშვიდად დადექით, მშვიდად შეუერთდით ლოცვასო. რადგანაც ეს ასეთი სირბილი გაქცევა და ასეთი მოქმედება ხელს უშლის ხუშუს. ხუშურა არის ადამიანმა მშვიდად და სრული გაცნობიერებით უნდა დადგეს ნამაზზე, უნდა გაცნობიეროს ის, რომ ის ალლაჰის წინაშე დგას. როდესაც ის ჩქარა სირბილით მივა იქამდე, მას აუჩქარდება სუნთქვა. სუნთქვა რომ აუჩქარდება, კითხვას აეთებს, ვერ წაიკითხავს ისე, როგორც საჭიროა. და ასეთნაირად მას გაუჭირდება ხუშუს კონცენტრაცია. ამიტომ შუამავალმა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამმა ეს აკრძალა. ასევე მიუღებელია იმამ შემოესმა ფეხის ხმა და ცოტა რომ ნელა იკითხოს, გაახანგრძლივოს, ან გაჩერდეს, ანუ ერთი სიტყვით რამენაირად დაელოდოს, რომ მომისწრონ. იმამზე გარედან არსებული ზემოქმედებები არ უნდა ახდენდეს გავლენის. იმამზე გარედან არ უნდა ხდებოდეს, ანუ გარე მოვლენები რაც არ უნდა ხდებოდეს, იმამზე არ უნდა ახდენდეს ეს გავლენა.
იმ ამა თავის საქმე იცის და თვითონ უნდა გააგრძელოს ისე კაფელს ლოცულობს. შუამალ ალისლათ ვესერამ ისე საგძალოა რომ ნუ გაიქცევით და სირბილით ნუ შეუერთდებით, ასევე ჩვენთვის საყურადღებოა რისთვის, იმისთვის რომ ოდესაც ლოცველები თვათ განსაკუთრებით რამაზანში თარავი ნამაზზე ხდება ესა ლოცვისას ჩქარობენ. ჩქარავი ლოცოთ, იმ ამი ჩქარა კითხულობს. ჯერ ეს კაცი ნამაზში შესული არ არის. ნამაზში შესასვლელად სირბილით მიდის, ჩქარობს და ეს ჩქარობა შუამავალმა სალალლაუ ალეი ვესალემ აკრძალა. შვიდათ და დინჯათ მიდით ლოცვაზე. უთხრა და ნამაზში შესული კაცის ჩქარობა როგორი იქნება თქვენ წარმოიდგინეთ. ამიტომ ეს საკითხი არის ასე. რაც შეეხება იმას, იმის მდგომარეობას, ვინც პირველი მუხლი უკვე ნალოცია და ამ დროს შეუერთდა ლოცველებს. დაველოდებით, ვილოცავთ ჩვეულებრივად მათთან ერთად, ბოლო მუხლზე, ბოლო დაჯდომაზე ვიკითხავთ ათ-ტაჰიათუს და დაველოდებით დანარჩენ დუებს აღარ ვკითხოთ. დაველოდებით, როდესაც იმამი მარჯვენა მხარეს ესალამუ ალეიკუმ ვა რაჰმათულლაჰ მიესალმება, ამასაც ველოდებით და უცდით. როდესაც დაიწყებს ესალამუ ალეიკუმ ვა რაჰმათულლაჰ მარცხენა მხარეს, ამ დროს ფეხზე წამოვდგებით და ვასრულებთ იმ დაკარგულ მუხს, რომელსაც პირველ მუხზე ვერ მივსწარ. რატომ ველოდებით მარცხენა მხარეს ესალამის მიცემას? იმიტომ რომ შესაძლებელია იმამმა ლოცვის დროს სადმე შეცდომა დაუშვა და სევის ეჯდეს აკეთებს. სევის ეჯდეს გაკეთებას აპირებს. ამ დროს მათთან ერთად ჩვენი ვალდებულებაც არის მიუყვეთ იმამს. სანამ იმამი ნამას არ გამოეთიშება, მანამდე ჩვენ დამოუკიდებლად ვერაფერს ვერ ვიზამთ. თუ კი სევის ეჯდეს აკეთებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჯემაღეთი არ დასრულებულა, იმამი თვითონ არ გამოგვეთიშა. იმამი თვითონ თუ არ გამოგვეთიშა, ჩვენ ვერ გამოვა. როდესაც მარცხენა მხარესაც დაიწყებს სელამის მიცემას, ეს იმას ნიშნავს, რომ იმამმა დაასრულა ნამაზი, გამოგვეთიშა და ჩვენ დავჭით მართვა. წამოვდგებით ფეხზე და ითხულობთ სუბჰანეკეს, ფათიჰას და შემდგომ რომელიღაცა სურას ყურანიდან, რომელიც ვიცით ზეპირად, რომელიც ჩვენთვის ადვილია საკითხავად. ამის შემდგომ ჩვეულებრივად დავდებით და დავასრულებთ ნამას. ჩვეულებრივად ტაჰიათი, სალი ბარიკი, რაბბენა ამ დუებს ვკითხულობ, მარჯვნივ მარცხნივ მისალმებით ნამას ვასრულებთ. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ორი მუხლი დააგვიანა და ბოლო ორ მუხლზე მიუსწრა? ამ შემთხვევაში კიდევ ვინაირად ჯემაღეთს შეუერთდებით, სადაც მიუსწრებთ იქედან, ორ მუხლს ხომ ლოცულობთ ჯემაღეთთან ერთად. შემდგომ სელამის მიცემის შემდეგ ავდგებით და სუბჰანეკე, ეტ ფათიჰა და შემდგომ ყურანიდან რომელიმე სურა. შემდგომ ავდგებით მეორე მუხლზე, აქ უკვე სუბჰანეკეს აღარ ვკითხულობთ, მაგრამ ფათიჰა და ყურანიდან რომელიმეღაცა სურა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ის მუხლები დავკარგეთ, იმ მუხლებს ვერ მიუსწარით, რომლებზეც ფათიჰას შემდეგ სურა იკითხებოდა. ამიტომ ჩვენ ამით ვანაზღაურებთ იმ პირველ ორ მუხლს, რომელიც დავკარგეთ. ასეთნაირად მივესალმებით და დავასრულებთ ნამაზს. რა ხდება თუ კი სამი მუხლი გამოგვრჩა და მიუსწარით მხოლოდ მეოთხე მუხლს? მხოლოდ მეოთხე მუხლზე მისწრების შემთხვევაში ებით მეოთხე მუხლზე იმამის სალამის მიცემის შემდეგ ავდგებით ფეხზე და სუბჰანეკე, ფათიჰა, შემდგომ სურას ვკითხულობთ და როდესაც რუქუს და სეჯდეს ვასრულებთ, შემდეგ ისევ ფეხზე აღარ ვდგებით, ისევ ათ-ტაჰიათზე ვჯდებით და ვკითხულობთ ათ-ტაჰიათს. რატომ? იმიტომ რომ ერთი მუხლი იმამთან ერთად ვილოცეთ, მეორე ჩვენით ვილოცეთ, ორი მუხლის შემდეგ დაჯდომა არის ვაჯიბი. დავჯეგით ორ მუხლზე, ავდექით შემდგომ მესამე მუხლზე, მესამე მუხლზე ვკითხულობთ ფათიჰას, შემდგომ სურას კიდევ ერთს. რატომ? იმიტომ რომ იმის წინა მუხლზე ფათიჰას შემდეგ ერთი სურა ხომ ვიკითხეთ? ზოგადად ნამაზებზე, პირველ ოთხ მუხლიან ნამაზებზე, პირველ ორ მუხლზე ზემმის სურა, ანუ დამატებითი სურა ფათიჰას შემდეგ
იკითხება პირველ ორ მუხზე, ბოლო ორ მუხზე არ იკითხება. იმამთან ერთად ნალოს ბოლო ორ მუხზე, იმამს არ უკითხავს. ბოლო ერთ მუხზე. ჩვენით რომ წამოვდექით ფეხზე იმ ერთ მუხ ის ერთი მუხლი იჭერს ჩვენს მიერ გამოტოვებული პირველი მუხლის ადგილს. ვითხოვთ სუბჰანეკეს ფათიჰას სურას. ჯდებით ეს ფეხიაცე შემდგომ რომ დგებით მესამე მუხლად, რომელსაც ჩვენ ლოცულობთ, ის იჭერს ჩვენს მიერ გაცდენილი პირველი მუხლის ადგილს. სადაც ფათიჰას შემდეგ დამატებით სურას ვკითხულობთ. შემდგომ ლოცულობთ მეოთხე მუხლს. მეოთხე მუხლზე უკვე დამატებით სურას აღარ ვკითხულობთ, მხოლოდ ფათიჰას და ჯდებით. დავდივართ სეჯდეზე. ფაჰიას რაბენა სალი ბარიქს დუებს ვკითხულობთ და ასეთნაირად ვასრულებთ. რა ხდება? მაგალითად ვთქვათ საღამოს ნამაზის სამმუხლიან ნამაზზე, როდესაც ჩვენ იქ მიუსრებთ მაგალითად მესამე მუხლს. მესამე მუხლზე როდესაც ვუსრებ, ერთ მუხლს იმამთან ერთად ლოცულობ, შემდგომ ავდგებით მეორე მუხლზე, სუბჰანეკეს ვკითხულობ და ფათიჰას შემდეგ დამატებით ერთ სურას. და მივდივართ სეჯდეზე. სეჯდეს შემდეგ ათ-ტაჰიას ვკითხულობ და ამის შემდეგ ვდგებით. ლოცულობ მესამე მუხლს, ამ მესამე მუხლზეც ფათიჰას შემდეგ დამატებით სურას ვკითხულობ, მივდივართ და ისევ ვჯდებით სეჯდეს შემდეგ, ვკითხულობ იქ საკითხავ დუებს ყველას და მივესალმებით მარჯვნივ მარცხნივ და ასეთნაირად ვასრულებ ნამაზს. ანუ ამ შემთხვევაში სამივე მუხლზე დაჯდომა გვიწევს, პირველი იმამთან ერთად, შემდგომ დამოუკიდებლად და მესამე დასრულებისას. როგორ ვიქცევით? როდესაც ნამაზში შევდივართ, რით ვიწყებთ? თუ კი იმამი ლოცულობს იმ ნამაზს, რომელზეც ხმამაღლა იკითხება. ესენი არის დილის ნამაზი, საღამოს ნამაზი და ძილის წინა ნამაზი. ამ ნამაზებზე ხმამაღლა იკითხება, ხოლო შუა დღის და სამხრობის ნამაზებზე ხმადაბლა იკითხება. თუ იმამი ხმამაღლა კითხულობს, ჩვენ ვალდებული ვართ მის კითხვას მოუსმინოთ. და ამ დროს არაფერს არ ვაკეთებ. მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ რომ იმამის შემდეგ პირველად წამოვდგებით, იქ ვკითხულობთ სუბჰანეკ ალლაჰუმმა და შემდგომ თანმიმდევრობით მივყვეთ. თუ კი იმამ ლოცვა მიმდინარეობს, თქვა შუა დღის ლოცვა ან სამხრობის ლოცვა, სადაც იმამი ხმამაღლა არ ვკითხულობს, მაშინ დაწყებისას ჩვენ სუბჰანეკს ვკითხულობთ. თუ კი ჯემაღეთის ფეხზე მდგომარეს მიუსრებთ, თუ რუკოზე ან სეჯდეზეა და იქ შეუერთებით, იქ ისედაც ვერაფერს ვერ ვიკითხავთ, მაგრამ ფეხზე მდგომარეს თუ მიუსრებთ, მაშინ სუბჰანეკს ვკითხულობთ, თუნდაც რომ ეს მეორე მუხლი იყოს, მესამე მუხლი იყოს ჯემაღეთისთვის და ჯემაღეთის დასრულების შემდეგ ჩვენ როდესაც პირველად წარმოვდგებით დამოუკიდებლად, აქაც კიდევ სუბჰანეკს ვკითხულობთ და ისე ვიწყებთ, რომ მან დაიკავოს პირველი მუხლის ადგილი. ძირითადად ეს არის დაგვიანებულზე ჯემაათთან შეერთების წესები და საკითხები, რაც თითქმის ყველა ჩვენგანს ჭირდება, რადგანაც სხვადასხვა დროს ვიწევს აღნიშნულ სიტუაციაში მოქმედება. ამ თემასთან დაკავშირებით თუ რამე შეკითხვები დაგჭათ, შევეცდები უპასუხო, თუ არა სხვა საკითხებზე გავაგრძელოთ საუბარი. კი ბატონო, კარგი შეკითხვა, კარგი შენიშვნა იყო, რომელიც მე გამომჩა საქმელად. თუ კი მიუსწარით ბოლო მუხლზეა ჯემაათი, ბოლო მუხლზეა და რუკუის შემდეგ მიუსწარით, ანუ ის ბოლო მუხლიც არ გვეთლება ჩვენ. ჯუჰალ ალისლათ ვესალამ ძანებს, სადაც მიუსწრებ იქ შეუერთით. ამ ძანებიდან გამომდინარე ჩვენ არ გვაქვს იმის ისეთი ანგარიშის გაკეთება, რომ თუ ესენი ამთავრებენ, მაინც რა აზრი აქვს ჩემს შეერთებას? არა, ჩვენ იქ თეკბირს ავიღებ, შეუერთებით, მიუყვებით, როდესაც ისინი სელამს მისცემენ, ავდგებით და ამ შემთხვევაში უკვე როგორც დამოუკიდებლად ლოცულობ, ისეთი თანმიმდევრობით ვილოცებ ნებისმიერ ნამას. რა თქმა უნდა, ის მცირედი ხნითაც რომ შეუერთდეთ ჯემაათს, ჯემაღეთით ლოცვის მადლს მაინც მიიღებს ადამიანი. ოღონდ რა თქმა უნდა, აქ განსხვავება არის, ვინც
ჯემაერთან ერთად დაიწყო და ჯემაერთან ერთად დაასრულა იმასა და ვინც შემდგომ შეუერთდა, იმას შორის რა თქმა უნდა განსხვავება არის. მაგრამ ვინც ბოლო მუხლის რუკუეის შემდეგ მიუსწრა, ის მთლიანად ხელსარიელი მაინც არჩება.